გამშვებას უცხოა თისიახლებით განვაგზობთ. დაპირისპირება უკრაინის პარლამენტში დეპუტატებმა რადა სპიკერისა და ახალი პრემიერის არჩევამდე სხდომათა დარბაზში ხელჩართული ჩხუბი გამართეს. არეულობა მას შემდეგ დაიწყო, რაც ოპოზიციური პარტიების ბატკივშინისა და თავისუფლების წევრებმა კოლეგები რეგიონების პარტიიდან ერთმანეთის ნაცვლად ხმის მიცემაში დაადანაშაულეს. ჟურნალისტების თქმით, ერთადერთი, ვინც ჩხუბში არ ჩარეულა, უკრაინელი მოკრივე დეპუტატი ვიტალი კლიჩკო იყო.